მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, მე გიორგი ვარ და თქვენ უყურებთ არხს Number One Fishing. იმისათვის რომ ბუნებაში დასვენება სასიამოვნო იყოს და თევზაობა შედეგიანი გამოდგეს, დღევანდელ ვიდეოში მოგცემთ 5 რჩევას პირადი გამოცდილებიდან, რადგანაც როდესაც მე თავად დავიწყე თევზაობა, ძალიან ბევრი შეცდომა დავუშვი როგორც აღჭურვილობის არჩევაში, ასევე თევზაობის პროცესში. დღევანდელი ვიდეო განსაკუთრებით მნიშვნელოვანი და სასარგებლო იქნება დამწყები მეთევზეებისთვის, ამიტომ აუცილებელია რომ გამოიწეროთ ჩემი თუ არხი, გააქტიუროთ ზარის ღილაკი, გაუზიაროთ მე მეგობრებს, რადგანაც ბევრმა ნახოს ასეთ საინტერესო არხის შესახებ, რომელზეც საუბარი არის, რა თქმა უნდა, თევზაობაზე, ბუნებაზე და ძალიან ბევრ სასიამოვნო პროცესზე. რადგანაც შევეხეთ აღჭურვილობას, მოდით დავიწყოთ და მოგცემთ ნომერ პირველ რჩევას. როდესაც ვარჩევთ აი აღჭურვილობას, გვაქვს ორი ვარიანტი. ერთი ის, რომ მივიდეთ სათევზაო მაღაზიაში და კონსულტანტმა, ანუ გამოყიდულმა შეგვარჩევინოს და მეორე, მანამდე ვკითხოთ დამწყებ მეთევზეს, რადგანაც თავად ხშირად გამყიდველს, ანუ იგივე კონსულტანტს სამცხოვრად არ აქვს გამოცდილება თევზაობის, ანუ შესაძლებელია ხშირად იყოს ქალბატონი, აქედან გამომდინარე ის ასე თუ ისე, რა ვიცი, ძანაც რომ უნდოდეს გულით ვერ მოგცემს რჩევას ეს კონკრეტული ჯოხი, ან აღჭურვილობა რამდენად კარგია პრაქტიკაში. ამისთვის აუცილებელია რომ გაწევრიანდეთ ჩვენს Facebook ჯგუფში, ეს არის Number One Fishing ითევზავე სპორტულად, დასვით ნებისმიერი კითხვა და რა თქმა უნდა ჩვენ მაქსიმალურად ამომწრავ პასუხებს გაგცემთ, როგორც მე, ასევე სხვა ძალიან გამოცდილი მეთევზეები არიან იქ და მიიღებთ რა თქმა უნდა დეტალურ პასუხს ამა თუ იმ აღჭურვილობას. ავარჩიეთ აღჭურვილობა და დადგადრო რომ წავიდეთ სათევზაოდ. მაგრამ სადაც მივდივართ, არ ვიცით რეალურად რა თევზი ბინადრობს. ამისთვის მე გაძლევთ ნომერ 2 რჩევას. აუცილებლად შევდივართ ჩვენს ფორუმზე, Sportfishing G Forum, სადაც თქვენ მიიღებთ თეორიულ ცოდნას ამა თუ იმ წყალსაცავზე რა თევზი ბინადრობს და ძალიან ბევრ ინფორმაციას ზოგადად თევზაობის შესახებ, მეგობრებო. აქვე დავამატებ ახალ ინფორმაციას, რომელიც სამწუხაროდ Sportfishing G-ზე არ არის განახლებული, რომ საქართველოს წყლებში, ანუ ძირითადად წყალსაცავებში და ესე მცირე ზომის ტბებში ძალიან გამრავლ და მტაცებელი თევზი ეს არის ქორჭილა და ქარიყლაპია, ამიტომ შეგიძლიათ ითევზაოთ სპინინგით ხელოვნური სატყვარების გამოყენებით. ორივე ესე რა თქმა უნდა ჯგუფის და აი ამ საიტის ჩვენი ფორუმის ლინკი, ანუ იგივე ბმული იქნება ვიდეოს ქვევით აღწერაში, აუცილებლად გადადით, დარეგისტრირდით, გამოიწერეთ, რავი, მოიწონეთ და მიიღეთ მაქსიმალური ინფორმაცია და ცოდნა თევზაობის შესახებ. ხშირად არის შემთხვევა, როდესაც დამწყები მეთევზეები მივდივართ სათევზაოდ და პირველივე რამდენიმე თევზაობა გვაქვს შედეგი 0. ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ზოგი ფარხმას ყრის და საერთო დანებებს თევზაობას, ზოგიც კი შემართებით არის, ამიტომ ახლა მე გაძლევთ რჩევას ნომერ 3. აუცილებლად, მეგობრებო, ბევრი უნდა ვიაროთ, რადგანაც შეიძლება პირველივე რამდენიმე თევზაობაზე შედეგი იყოს ძალიან ცუდი და ჩვენც არ იყოს მისაღები. არცერთ შემთხვევაში არ დაყაროთ ფარხმალი, გააგრძელეთ თევზაობა, ეძებეთ სხვადასხვა პერსპექტიული ადგილები სათევზაოდ, ძალიან ბევრი ისრომეთ და დარწმუნებული ვარ, რომ შედეგს აუცილებლად მიაღწევთ და მერე უკვე დადგმების თევზაობით. და დადგა დღე, როდესაც თეორიულად ვართ მომზადებული მაქსიმალურად კარგად, ვისწავლეთ სხვადასხვა საიტებზე და Facebook ჯგუფებში თეორიული, ესე რა თქმა, ცოდნა მივიღეთ, მივედით სათევზაოდ, შევარჩიეთ პერსპექტიული ადგილი, გვაქვს მაგალითად მეხუთე გასვლა და დადგა ჯერი, რომ დავიჭიროთ ძალიან ბევრი თევზი და მართლაც ჩვენი შრომის შედეგად მივიღეთ გარკვეული შედეგი. ახლა იქნება ჩემი ნომერი მეოთხე რჩევა, რომ მეგობრებო, აუცილებლად დაჭრილი თევზის რაღაც გარკვეული რაოდენობა გაუშვით, ანუ ითევზავეთ სპორტულად, თუ მაგალითად და დავიჭერთ 10 ცალ თევზს, იქიდან შეგვიძლია 2 ცალი გავუშვათ, დავაბრუნოთ, რადგანაც ის გაიზარდოს და შემდეგ უფრო მეტი სიამოვნება მოგვანიჭოს თევზაობით მისი გამოყვანით, ან თუნდაც სხვა მეთევზეს შეხვდეს, სხვა მეთევზემ დაიჭიროს და მიიღოს გამოყვანით მაქსიმალური სიამოვნება. მეგობრებო, ეხლა მაქვს თქვენთან ძალიან კარგი შემოთავაზება და ჩელენჯი. ვინც გადაიღებს ვიდეოს თევზის დაჭრისა და გაშვების, გამომიგზავნის, აუცილებლად მე მას ავტვირთავ, გავაკეთებ სხვადასხვა კოლაჟებს და სხვადასხვა ადამიანებისგან შეგროვებულ ვიდეოებს, აუცილებლად ავტვირთავ ჩემს YouTube გვერდზე, რა თქმა უნდა, გავაკეთებ კონკურს და ვისაც ექნება მაქსიმალური მოწონება რომელ ვიდეოსაც, მას მე აუცილებლად დავასაჩუქრებ 31 დეკემბერს. აქვე შეგახსენებთ, რომ მე წინა ვიდეოში გავაკეთე ეს რა თქმა გათამაშების ანონსი, აუცილებლად ნახე თუ არ გაქვთ ნანახი აი თქვენგან მარჯვენა მხარეს ზედა კუთხეში ამავე ვიდეო, გადადით, მიიღეთ მონაწილეობა გათამაშებაში და მიიღეთ ძალიან ბევრი პრიზები. დღევანდელი ჩელენჯის აუცილებლად იქნება 31 დეკემბერს გამოვლინდება გამარჯვებული და ის ადამიანი დამატებით მიიღებს რა თქმა უნდა ძალიან კარგ პრიზს. მეგობრებო, მოვიდა მეხუთე რჩევის დროც. ამ რჩევაში მინდა რამდენიმე თემა გავაერთიანო, რადგანაც აუცილებელია რომ ვითევზაოთ სპორტულად, ვითევზაოთ დაიჭრე გაუშვის პრინციპით და ვიცოდეთ თუ რა რაოდენობის თევზი უნდა დაიჭიროთ და რა რაოდენობა გაუშვათ. გადაიღეთ ბევრი ფოტო და ვიდეო, გააზიარეთ სოციალურ ქსელებში, ნებისმიერ შემთხვევაში გააზიარეთ ეს ვიდეო და თქვენი ვიდეოებიც სხვადასხვა დამწყებ თუ გამოცდილ მეთევზეებს, რადგანაც ნახონ ჩვენი არხის შესახებ, შემოგვიერთდნენ, ვიყოთ ბევრი, რადგანაც
თუ ვიქნებით მეორე უფრო ძლიერი არხი გვექნება, უფრო მეტად განვითარდებით და დარწმუნებული რომ ყველანი ვიქნებით ძალიან კმაყოფილი, გვეყოლება მეური თევზი წყალსაცავებში და ვითევზაობთ სპორტულად. რაჯობია ბუნებაში გასვლას, დასვენებას ეს ხომ ძალიან კარგია, გადატვირთული სამუშაოს შემდეგ კვირას თუნდაც ერთი დღე გავდივართ ბუნებაში, ვისვენებთ, ვარც მთა ჰაერზე, ვიღებთ სიამოვნებას, ვიჭერთ, შემდეგ ვივირთმევთ გარკვეულ რაოდენობას და რა თქმა უნდა საერთო ჯამში ეს ყველაფერი არის ძალიან სასიამოვნო და ტკბილი მოგონება. მეგობრებო, თქვენ უყურებთ არხს, ნამდვილ ფიშიკ, მე კი გიორგი ვარ და შევხვდებით მომავალ ვიდეოში. დროებით.